მასალა მრავალფეროვანი, ცხვრის და თხის მატყლი, ბამბა, სელი და აბრეშუმი. კომპოზიცია ორნამენტული, ფერადი აქცენტებით. ხალიჩების წარმოება საქართველოში უძველესი დროიდან დაიწყო. მხატვრულ დეკორატიულმა ნაწარმმა საყოფაცხოვრებო მნიშვნელობიდან კულტურულ მემკვიდრეობაში გადაინაცვლა. ყველაზე დამახასიათებელი და მნიშვნელოვანი ექსპონატები დაცულია თუშური ფარდაგების სახით, რომლებიც არის მე-19 საუკუნის შუა წლების და აი ქართული ფარდაგისთვის დამახასიათებელი არის ძალიან ტიპიური შავ-თეთრი ორნამენტული დეკორი. ანუ კოლორიტი ძირითადად შავი და თეთრი ორნამენტული სახეები, ბორძურები, ეს თუშეთისთვის არის დამახასიათებელი. ამავე დროს, გამომდინარე იქიდან, რომ რელიგიურად ჩვენ ვართ ქრისტიანები, ძალიან დიდი რაოდენობით ჯვრებია ამ მოტივებში. ხალიჩების საერთაშორისო ფესტივალი საქართველოში წელს პირველად ტარდება. სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსულ სტუმრებს რაბათის ციხე უმასპინძლებს. ადგილობრივი და მოწვეული ოსტატების მიერ შექმნილი თანამედროვე ხალიჩური ნაწარმი 20-მდე პავილიონში განთავსდება, სადაც ხალხური და გამოყენებითი ხელოვნების მუზეუმი აბრეშუმის სახელმწიფო მუზეუმთან ერთად უძველეს ექსპონატებს გამოფენს. გვაქვს ის მასალები, რომლებიც სწორედ საქართველოს დამოუკიდებლობის წლებში შეიქმნა. ეს არის ძალიან ცნობილი ხალიჩი, რომელსაც არაერთი გამარჯვება აქვს მოპოვებული პარიზის გამოფენაზე, ნადირობის სცენის ასეთი ხალიჩა გვაქვს ჩვენ. მიგვაქვს ორი შედარებით მცირე ზომის ხალიჩა, ეს არის ღერბი საქართველოს დროშიდან აღებული, ეს წმინდა გიორგი ველშაპის მლახვრელი და მეორე საბჭოთა კავშირის ღერბი. ჩვენ წარვადგეთ ჯეჯიმების კოლექციას, რომელიც ახლა ჩემ უკან არის განთავსებული. ჯეჯიმების კოლექცია არის საკმაოდ მნიშვნელოვანი კოლექცია ჩვენ კოლექციაშიც და ზოგადად. ის წარმოადგენს აბრეშუმის და მატყლის შერევით შექმნილ სქელ ქსოვილს, რომელიც სხვადასხვა ორნამენტით განსხვავდება ერთმანეთისგან. ეს იყო ქსოვილი, რომლის წარმომავლობა ესე ზუსტად არ არის ცნობილი, საიდან მოდის, თუმცა მზადდებოდა როგორც საქართველოში, ასევე აზერბაიჯანში, დაღესტანში. ფესტივალის ფარგლებში შემეცნებითი პროგრამების ჩატარება იგეგმება. ვიზიტორები ბუნებრივი საღებავებით ღებვის ტექნიკასთან ერთად ხალიჩების რეწვის თავისებურებებს გაეცნობიან. ხალიჩების საერთაშორისო ფესტივალთან დაკავშირებით ჩვენ უკვე დეტალებს სტუმრებისგან გავიგებთ. სიამოვნებით წარმოგიდგენთ საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს კულტურის პოპულარიზაციისა და რეგიონული პროგრამების დეპარტამენტის დირექტორს ანა რაბოშენკოს და ხალხური და გამოყენებითი ხელოვნების მუზეუმის დირექტორს ირინა კოშორიძეს. დილამშვიდობისა. მადლობა პირველ რიგში რომ ხართ დღეს ჩვენთან ერთად ტელემაყურებელმა სიუჟეტი ნახათ, თუმცა მე მინდა რომ კიდევ უფრო ამომწურავად ვისაუბროთ ხალიჩების საერთაშორისო ფესტივალთან დაკავშირებით 10, 11 და 12 ივნისს რაბათის ტერიტორია, რომელიც ისედაც მართლაც ძალიან ლამაზია, ვიცით რომ საოცარი ხალიჩებით მოიფინება. ფესტივალი არის საერთაშორისო, გამომდინარე აქედან, მასში ჩართული იქნება არა მხოლოდ საქართველო. მოდი თავად მოუყევით ტელემაყურებელს, რა გველოდება წინ დამთვალიერებელს უახლოესი 3 დღის განმავლობაში. ალბათ, ვერიქნი უფრო კარგად იტყვის. დიდი მადლობა მოწვევისთვის და ინტერესისთვის. ნამდვილად ამ ტიპის ფესტივალი პირველად იმართება საერთაშორისო ხალიჩების ფესტივალი საქართველოში, მაგრამ ჩვენ გვაქვს გარკვეული გამოცდილება ტექსტილის ფესტივალების კეთების, მაგრამ ეს პირდაპირ ფოკუსირებული იქნება ხალიჩებზე და ჩვენი მთავარი და ძირითადი მიზანი არის ნამდვილად ვაჩვენოთ ცოცხალი ხალიჩური ნაწარმი, ანუ ფესტივალი, რასაც გულისხმობს, აქ იქნება დაახლოებით 25 პავილიონი, რომელშიც წარმოდგენილი იქნება სხვადასხვა ქვეყნების და ძირითადად საქართველოში მოქსოვილი ხალიჩები, თანამედროვე ნაწარმი იქნება წარმოდგენილი, ასევე იქნება ისტორიული ხალიჩები კერძო კოლექციებიდან და იქნება სამუზეუმო რამდენიმე ძალიან საინტერესო გამოფენა წარმოდგენილი, რადგანაც ეს ხალიჩების ფესტივალი არის ძალიან საინტერესო ფენომენი თავისთავად ეს ხალიჩების ქსოვა, ის აქტუალურია ჩვენის აზრით, გარდა იმისა, რომ ხალიჩი არის ფუფუნება ნამდვილად. ხალიჩის შენახვას და მოვლა სპეციალური ადამიანები ყავდა შუა საუკუნეების საქართველოში, მაგალითად, ნოხთა ფარაშები ერქვათ მათ. ხო, ეს ისტორია საინტერესო, რა ისტორია აქვს ქართულ ხალიჩას, თუ შეიძლება რაღაც ერთგვარი. კი ბატონო, ესე იგი საქართველოში არქეოლოგიურად ჩვენ გვაქვს, თუნდაც მესხეთის ტერიტორიაზე ვანის ქვაბებში, მაგალითად, აღმოჩენილია მე-12 საუკუნეში
ფენაში, მე-12 საუკუნის ფენაში ფრაგმენტი ძალიან პატარა ხავიანი ხალიჩის, რომელიც არის შენახული ამ მესხე ჯავახეთის მუზეუმში. გარდა ამისა, მე-14 საუკუნის არქეოლოგიური ხალიჩები გვაქვს ჩვენ ეროვნულ მუზეუმში დაცული და ისტორიულად საქართველოში იქსოვებოდა ხალიჩები, ნამდვილად ამას მოწმობს უამრავი ტერმინები, რომლებიც დაცულია ქართულ ისტორიოგრაფიაში თუ ლიტერატურულ წყაროებში, არქეოლოგიური გათხრები მოწმობს ამას ყველაფერს, მაგრამ სამწუხაროდ ახლა ქართული ხალიჩური ნატები საერთოდ უკვე მე-16-მე-17 საუკუნიდან ხალიჩების წარმოება დაუკავშირდა დიდ მაჰმადიანურ სახელმწიფოებს. ეს იყო ირანი, ეს იყო თურქეთი და ეს იყო ინდოეთი. და ცენტრალიზებულად დაიწყო ამ ხალიჩების ქსოვა. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ხალიჩა მომთაბარული ცხოვრების წესის ნაწილი იყო, შემდგომ ის გადადის სამეფო სახელოსნოებში. საქართველოში მიუხედავად იმისა, რომ არის დაცული ცნობები, რომ იქსოვებოდა და გადიოდა ექსპორტზე საქართველოდან ხალიჩები შუა საუკუნეებში და აი როგორც გითხარით, ნოხშთაფარეშიც არსებობდა, სამწუხაროდ საბაზრო, ვთქვათ, ღირებულების ხალიჩები საქართველოს ტერიტორიიდან არ არის ცნობილი, ანუ სახელოსნოები ესეთი არ არის დაფიქსირებული, თუმცა ძალიან მდიდარი და მრავალფეროვანი არის ხალხური კერები ქართული. და აი ძალიან მოკლედ რომ გითხრათ, აი საქართველოს სხვა კუთხეებს თუ აქვთ რაღაცნაირად დამახასიათებელი ელემენტი რაც რითაც შეიძლება მივხვდეთ ის რომ ანუ არსებობს ხალიჩა და ხალიჩის ერთ-ერთი სახეობა არის ფარდაგი, რომელიც არის ხალიჩა ხაოს გარეშე. უხაო ხალიჩები იქსოვებოდა საქართველოში. ყველაზე ცნობილი იყო თუშეთი, იმიტომ რომ თუშები ადგილმონაცვლე მეურნეობას მისდევენ და ცხარი ყავთ და ნედლეული განაპირობებს ხალიჩის ქსოვას. გარდა ამისა, სამხრეთ საქართველოში ძალიან დიდი რაოდენობით და ძალიან ცნობილ ხალიჩებს ქსოვდნენ ჩვენი მაჰმადიანი მოსახლეობა, ეგრეთ წოდებული ბორჩალოს რეგიონი და ბორჩალოს ხალიჩები დღესაც ძალიან ფასობს. იქსოვებოდა ხალიჩები ქართლში, კახეთში, მაგრამ ხალიჩების ესეთი ცენტრალურ რეგიონებში, სადაც ქალაქური ცხოვრების წესი შედის, იქ იკარგება ეს, მაგრამ თუშეთში დიდხანს შენარჩუნდა, რადგანაც თუშეთი იყო მთა, მიუვალი შედარებით და ამიტომ ჩვენ მუზეუმებში გვაქვს ძალიან კარგი კოლექციები ქართული ხალიჩის და ქართული ფარდაგების და აი ამ ფესტივალზე იქნება წარმოდგენილი სამუზეუმო ფარდაგების და ხალიჩებიც. მე კიდევ მინდა დავძინო ერთი ძალიან საინტერესო მომენტი დამოუკიდებელი საქართველოს პერიოდში იყო მცდელობა ჩვენი მუზეუმის ბაზაზე, რომ აეღორძინებინათ ქართული ხალიჩა და მაშინ მოიქსოვა ძალიან საინტერესო დაახლოებით 30 ხალიჩა, რომლის ნაწილი იქნება წარმოდგენილი ამ ფესტივალზე. და ხალიჩების ფესტივალი ტარდება საინტერესო ასევე ესაც უნდა აღინიშნოს პროექტ Check-in Georgia's ფარგლებში. ორგანიზატორებზე რომ ვისაუბროთ უფრო კონკრეტულად, ვინ უდგას ამ ყველაფერს სათავეში? ორგანიზატორებს როგორც გითხარით, უკვე მუზეუმი არის და მხოლოდ არაერთი მუზეუმია, ეროვნული მუზეუმის ძირითადი ფორმატში ხორციელდება. 3 მუზეუმი არის, როგორც ვიცით, ამ ფესტივალის ორგანიზატორი, ეს არის გამოყენებითი ხელოვნების მუზეუმი, ეს არის აბრეშუმის მუზეუმი და ეს არის აზერბაიჯანული მუზეუმი, რომელიც არის საქართველოს თბილისის ტერიტორიაზე არის სამივე მუზეუმი. გარდა ამისა, ძალიან აქტიურად არის ჩართული ადგილობრივი მოსახლეობა. თვითონ ფესტივალის იდეაც სწორედ ეს არის, რომ არა მხოლოდ ქართული ხალიჩა, ანუ სამუზეუმო ექსპონატები ჩავიდეს იქ ადგილას და რაღაცა დროებითი ჩვენება მოხდეს, არამედ რომ ადგილობისთვის ეს იყოს რაღაცა გარკვეულწოდ ესეთი იდეა და ინტერესი, სტიმული, რომ შემდგომში უკვე მოხდეს ამის განვითარება. თვითონ რეგიონიც არის იმდენად მრავალფეროვანი თავისი კულტურული თვალსაზრისით, ეთნოსის თვალსაზრისით, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორედ მანდ მოხდეს ამის განხორციელება და ამასთან ერთად კიდე ამ ფესტივალის პარალელურად იქ ხორციელდება კავკას ჯაზის გალა კონცერტი და ამიტომ იქნება ძალიან პარალელურად დაიხურება, ვიცით, თუმცა მანამდე მინდა გკითხოთ იმის შესახებ, რომ გავიგეთ, რომ დამთვალიერებელს ფესტივალის ფარგლებში ექნება იმის შესაძლებლობა, რომ გაეცნოს ხალიჩურ ნაწარმს, იგივე მატყლის დამუშავების პროცესებს დაესწროს, დართვისა და ნართის ღებვის პროცესები, ამის დემონსტრაცია, მაგრამ საინტერესოა დამთვალიერებელს უშუალოდ თუ თავად თუ ექნება ამ პროცესებში ჩართვის შესაძლებლობა. კი, რა თქმა უნდა, ექნებათ. ჩვენ დაგეგმილი გვაქვს ძალიან მრავალფეროვანი საგანმანათლებლო პროგრამები, ყველანაირი ფესტივალი, რომელსაც ჩვენ ვაკეთებ და ღონისძიება, საგანმანათლებლო პროგრამის გარეშე წარმოუდგენელია. ამიტომ რაბათის ქვედაციხეზე იქნება მოწყობილი ეს თანამედროვე ხალიჩური ნაწარმის პავილიონები, სადაც ეს დემონსტრაციები იქნება და საგანმანათლებლო პროგრამები ჩატარდება მთელი 3 დღის განმავლობაში
ფესტივალში ჩატარდება ყველა ტიპის დამთვალიერებლებისთვის. ეს იქნება ბავშვებისთვის, ყველა დაინტერესებული პირებისთვის და მათ შეუძლიათ სხვადასხვა პროგრამებში ჩაერთოთ, რასაც გააცნობენ მათ პროგრამებში იქნება ეს ყველაფერი აღწერილი და აქტიური მონაწილეები გახდებიან ისინი ფესტივალის და ეს არის ფესტივალი ოფიციალურად გაიხსნება 11-ში, მაგრამ ვიცით რომ მათში ასევე კიდევ საინტერესო აქტივობა არის დაგეგმილი. ამის შესახებაც რომ უთხრათ ჩვენს ტელემოყურებელს. მე ესე იგი 10-ში იწყება სამეცნიერო კონფერენცია, რომელიც არის ნაწილი ამ ჩვენი ფესტივალის. საქმე იმაშია, რომ ჩვენი ორივე მუზეუმი, სხვათა შორის აბრეშუმის მუზეუმიც და საქართველოს დეკორატიულ გამოყენებითი ხელოვნების მუზეუმი ერთ-ერთი უძველესი სამუზეუმო ინსტიტუციები არის საქართველოში. ისინი მე-19 საუკუნის ბოლოს გაიხსნა. რუსეთის იმპერიამ დააარსა ისინი და ძალიან კარგი იდეა იყო ჩადებული. ეს არ იყო მარტო მუზეუმები, ეს იყო მუზეუმები პლუს წარმოება. ანუ ისინი ძალიან მჭიდროდ იყვნენ დაკავშირებულები, თუნდაც აბრეშუმის მუზეუმი აბრეშუმის წარმოებასთან, მათ ჰქონდათ სახელოსნოები, საცდელი ლაბორატორიები და ხალხური და გამოყენებითი ხელოვნების მუზეუმიც, რომლებსაც ჰქონდათ მთელ კავკასიაში სახელოსნოები. ანუ მეცნიერება, კვლევა, ექსპერიმენტი და პრაქტიკა აქ იყო კომბინირებული და ჩვენი ფესტივალი ზუსტად ამას გულისხმობს ამ სამივე კომპონენტს, ამიტომ კონფერენცია იქნება საერთაშორისო, რომელზეც მსოფლიოს ცნობილი წამყვანი ექსპერტები ჩამოდიან და ისტორიულ მნიშვნელობაზე ისაუბრებენ ხალიჩების, თუმცა იქნება აი ძალიან საინტერესო მასტერკლასები იქნება. ერთ-ერთი ჩვენი ირანელი მეგობარი წარმოადგენს ხალიჩის დიზაინის შექმნის მასტერკლასს. ის არის თავრიზის უმაღლესი სასწავლებლის დიზაინის სკოლის ხელმძღვანელი და მეორე მასტერკლასი იქნება ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, ეს გახლავთ ინდიგოში და იმაში ენდროში ღებვის, ნატურალური საღებავებით ღებვის ვერქშოპი. ეს იქნება ორდღიანი. მინდა გითხრათ, რომ დღევანდელი სტანდარტები ხალიჩების გულისხმობს ნატურალური საღებავებით ღებვაც, რაც სამწუხაროდ ჩვენთან ნაწილობრივ დაკარგულია. თუმცა არის რამდენიმე ადამიანი, რომელიც ასევე დემონსტრაციას მოაწყობს, თუშები ღებავენ ჯერ კიდევ, მაგრამ ინდიგო არის ურთულესი. ინდიგოში არასოდეს ხელოსნები არ ღებავდნენ, ლილახანები არსებობდა საქართველოში, რომლებშიც მიქონდა და იქ იღებებოდა ლურჯად და ეს ჩვენი კოლეგა, თურქი კოლეგა, სადაც ეს შენარჩუნებულია კვლავ ჩაატარებს ამ ორდღიან ვერქშოპს. ბატონ ერინო, ვფიქრობ, რომ თანამედროვე ტენდენციები ამ თვალსაზრისით და კუთხით მაყურებლისთვის და დამთვალიერებლისთვისაც ძალიან საინტერესო იქნება და ამასთან მინდა კითხვით გადავიდე, გავიგეთ, რომ ჯაზ ფესტივალიც, კავკასიის ჯაზ ფესტივალი ტარდება პარალელურად. ამაზე ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ მომდევნო დღეებში, თუმცა საინტერესოა რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ მოხვდეთ რაბათში ამ დღესასწაულზე და ასევე თუ მაგალითად არ მყავს მანქანა და არ მაქვს პირადი სახსრებით შესაძლებლობა გადავადგილდე, რა შემიძლია? ამასთან დაკავშირებით ფესტივალის ფარგლებში სამწუხაროდ ჯერჯერობით გვაქვს მოლაპარაკება მხოლოდ თითო ავტობუსზე, რომელიც დილით გავა თბილისიდან, რა ტერიტორიიდან გადის ავტობუსი? ვარდების მოედნიდან გადის 50 კაციანი ავტობუსი ყოველ დილით და იმავე საღამოს ის ბრუნდება. გვაქვს დიდი იმედი, რომ კიდე დავამატებ, შეძლებს დაგვარად, ახლა ვცდილობთ, რომ ცოტა ტრანსპორტი იყოს, რაღაც მოვისმინეთ, რომ დარწმუნებული ვარ, ისევე როგორც მე და თაკოს მაყურებელსაც გავუშვით. გარდა ამისა, მაგ იმის გათვალისწინებით, რომ ეს არის შაბათი კვირა, ამიტომაც ვეცადეთ, რომ ეს ფესტივალი ყოფილიყო ესეთ დროს შაბათ კვირას დაემთხვეს და შესაბამისად ძალიან ბევრს აქვს შესაძლებლობა, რომ ჩავიდეს, დარჩეს კიდევაც, თუნდაც რაბათში, თუნდაც მიმდებარე ტერიტორიაზე, ბორჯომი, ბაკვირანი ახლოს არის. რაც მთავარია დავჩეკინდეთ უნდა. რაც მთავარია დავჩეკინდეთ. იმიტომ რომ ეს პროექტი ხორციელდება სწორედ ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში. 10, 11, 12 ივნისი რაბათის ტერიტორია და ხალიჩების საერთაშორისო ფესტივალი. ნამდვილად ძალიან საინტერესოა ჟღერს ეს ყველაფერი, ქალბატონო ირინა, ანა, გემშვიდობებით და ნუცას უნდა შევახმიანოთ ქრონიკის დრო დგება იმედის დილაში და შემდეგ უკვე ჩვენ განვაგრძობთ ეთერს. ნუცა, კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა. ჩეკინ ქრონიკის სტუდიიდან ფასაათი შესულდა გაგაცნობთ დღის მნიშვნელოვან სიახლეებს. შინაგან საქმეთა სამინისტრომ კორცხელის ინციდენტში მონაწილე 6 პირს ბრალი წარუდგინა, რაც აცხადებს ბრალდებულთა ადვოკატი. გორის მუნიციპალიტეტის სოფელ ქერეში 65 წლის მამაკაცს ეძებენ, რას ვარაუდობენ დაკარგულის ახლობლები.
კორცხელის ინციდენტში მონაწილე 6 პირს ხულიგნობის მუხლით გაასამართლებენ. ბრალის წარდგენის შესახებ ოფიციალურ ინფორმაციას შინაგან საქმეთა სამინისტრო ავრცელებს. ჩხუბის მონაწილე 5 პირს დანაშაულის ჯგუფურად ჩადენა შეედება ბრალი. დამნაშავე ცნობის შემთხვევაში მათ 2-დან 5 წლამდე პატიმრობა ან ჯარიმა შეეფარდებათ. ერთ-ერთი ბრალდებულის მუხლი შედარებით მძიმეა, რაც თავისუფლების 4-დან 7 წლამდე აღკვეთას ითვალისწინებს. ადვოკატის ინფორმაციით ბრალდებულები დანაშაულს არ აღიარებენ. ეს აქვს წარდგენილი მესამე ნაწილი, ასე ვთქვათ, რაღაც სხვა საგნის გამოყენება, რომელიც 4-დან 7 წლამდეა, ხოლო დანარჩენებს აქვს მხოლოდ ჯგუფური ხულიგნობა, რომელიც ითვალისწინებს 2-დან 5 წლამდე თავისუფლების აღკვეთას არის ნაკლებ მძიმე კატეგორიის. წარდგენილ ბრალდებას ჩემი დაცვაში ყოფი გეგეშიძე და ტყეშელაშვილი არ ეთანხმება, არ აღიარებს. არის ინფორმაცია, რომ სავარაუდოდ სხვა მოჭიდავებიც ამ პოზიციაზე დგანან სხვა ბრალდებულებიც. ბრალის წარდგენამდე კორცხელის ინციდენტთან დაკავშირებით სამართალდამცავი ორგანოები პრეზიდენტმა გააკრიტიკა, როგორც გიორგი მარგულაშვილმა ტელეკომპანია აჭარის ეთერში განაცხადა, ძალადობრივ ქმედებაზე დროული და სამაგალითო რეაგირება იყო საჭირო. პრეზიდენტს ეჭვი აქვს, რომ კოალიციაში არის გარკვეული მოძალბიჭო დაჯგუფება, რომელმაც წარმატებით გადმოიბარა ნაციონალური მოძრაობისგან ზონდერული პოლიტიკა. მისი თქმით, ეს დაჯგუფება წარსულში ნაცად ძალადობრივ მეთოდებს გვთავაზობს. როდესაც ვაკვირდებით აი ამ პროცესებს, მე მიჩნდება ეჭვი, რომ მართლ კოალიციაში არის გარკვეული მოძალბიჭო დაჯგუფება, რომელიც აი ასე უყურებს ამ პროცესებს. ეს რაღაცა თავქარიანი მოძალბიჭო დაჯგუფება, რომელმაც წარმატებით გადმოიბარა ნაციონალური მოძრაობისგან როგორც ზონდერული პოლიტიკა, ასევე მთელი ეს მექანიზმები, რომელიც ნაციონალურ მოძრაობას ჰქონდა და რომელსაც ძალიან ნათელი უარი უთხარი ზუსტად 4 წლის წინ ასე უყურებს პოლიტიკურ პოლიტიკას და პოლიტიკურ ცხოვრებას საქართველოში. ძალიან ნათლად ქართულმა საზოგადოებამ ნაციონალურ მოძრაობას სწორედ აი ამ ძალადობის გამო უთხრა უარი და გაუშვა ხელისუფლებიდან. პრეზიდენტი ვერც ქართულ ოცნებაში და ვერც ნაციონალურ მოძრაობაში სასამართლო სისტემის გაუმჯობესების მოტივაციას ვერ ხედავს. ამის არგუმენტად გიორგი მარგულაშვილს ის ფაქტი მოჰყავს, რომ წარდგენიდან 4 თვის განმავლობაში პარლამენტს უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატებზე არ უმსჯელია. მარგულაშვილი პროცესის დაჩქარების აუცილებლობაზე საუბრობს და იმედს გამოთქვამს, რომ საკითხზე კონსულტაციები დროულად გაიმართება. 4 თვე გადის და არ ჩამოყალიბდა არც უმრავლესობა პარლამენტში და არც ოპოზიცია არ ჩამოყალიბდა იმასთან დაკავშირებით. მე ოპოზიციაში მიგულისხმობ ნაციონალურ მოძრაობას, თორე თავისუფალ დემოკრატებთან კარგი თანამშრომლობა მიმდინარეობს. ვერ ჩამოყალიბდნენ იმასთან დაკავშირებით, რომ სასამართლოს მისცენ და დაახმარონ მოსამართლეები. მე მინდა ძალიან გულწრფელად თქვა, ის სისტემა, რაც აგებული იქნა ნაციონალური მოძრაობის დროს სასამართლოსთან მიმართებაში და სისტემა, რომელიც რეალურად სასამართლოს საერთო სასამართლოებს არაფუნქციონირებად ხდიდა, მე ამ სისტემის შეცვლაში დღეს ქართულ ოცნებას ვერ ხედავ მოკავშირეს და ვერც ნაციონალურ მოძრაობას ვერ ხედავ მოკავშირედ. გორის მუნიციპალიტეტის სოფელ ქერეში 65 წლის აკაკი მისირელს ეძებენ. ის საძოვრიდან წყლის მოსატანად ოკუპირებული ტერიტორიის სიახლოვეს მდებარე წყაროსთან გადავიდა და მას მერე აღარავის უნახავს. ცხინვალიდან ოჯახის წევრებს ჯერ არავინ დაკავშირებია, თუმცა ახლობლები ვარაუდობენ, რომ ის საოკუპაციო ძალების წარმომადგენლებმა გაიტაცეს. მისირელის საბუთები პოლიციას უკვე გადაეცა. ჩამოვიდა ამბავი, რომ წყემს და საქონელს და დაიჭერესო, წაიყვანესო რუსმა სამხედროებმა. არ დაბრუნდა და მეზობლებმა, რომელმაც საქონელი მორეკეს, მათმა ხომ გადმოგცეს და ეგრე გავიგეთ რა და არ ვიცით ახლა. საგარეო საქმეთა მინისტრი ოფიციალური ვიზიტით ავსტრიაში იმყოფება. ვენაში მიხეილ ჯანელიძე შეხვედრებს ავსტრიელ კოლეგასთან და ეუთოს გენერალურ მდივანთან გამართავს. ასევე მონაწილეობას მიიღებს ეუთოს მუდმივი საბჭოს ხტომის მუშაობაში. მიხეილ ჯანელიძემ უკვე გამართა შეხვედრები ვენის დიპლომატიურ აკადემიაში და უსაფრთხოების პოლიტიკის ავსტრიის ინსტიტუტში. აკადემიაში გამოსვლისას აღინიშნა ევროინტეგრაციის მიმართულებით მიღწეული შედეგები და ვიზა ლიბერალიზაციის მნიშვნელობა. ასევე საქართველოს მნიშვნელობა რეგიონის უსაფრთხოების მხრივ. ხაზი გაესვა ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ ვითარებას და რუსეთის მცოცავი ოკუპაციის ფაქტებს. გაიმართება ბიზნეს ფორუმი ავსტრიელი და ქართველი ბიზნესმენების მონაწილეობით, რაც ძალზე მნიშვნელოვანია და იმედი გვაქვს, რომ თავის წვლილს შეიტანს საქართველოს და ავსტრიის შორის ეკონომიკური ურთიერთობის გაღრმავებაში. ბატონი მიხეილ ჯანელიძე გამოვა ეუთოს მუდმივი საბჭოს სხდომაზე
და მიმართავს ეუთოს მონაწილე ქვეყნებს ის დააყენებს საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების საკითხს, ასევე იქნება საუბარი საქართველოში მიმდინარე რეფორმებზე. წამებისა და არაადამიანური მოპყრობის წარსულში არსებულ პრაქტიკაზე ანგარიშს წარადგენს დღეს პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტი. დოკუმენტი კომიტეტთან არსებული სამუშაო ჯგუფის მიერ არის მომზადებული. ეკაბესელიას თქმით, ანგარიშის ფარგლებში მომზადდა რეკომენდაციებიც, რაც ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით ახალ გარანტიებს შექმნის. საპარლამენტო განხილვების შემდეგ დოკუმენტაციები გამოსაძიებლად პროკურატურას გადაეცემა. ანგარიშის პრეზენტაციას პრემიერ-მინისტრიც დაესწრება. ჩვენ თავი მოუყარეთ ამ დასკვნაში და შეფასებას ვაძლევთ წარსულში 2012 წლებში სისტემურ დანაშაულს, რომელიც ხდებოდა და რომელშიც ჩართული იყო ყველა უწყება, რომელიც კი ვალდებული იყო ადამიანის უფლებები დაეცვა და ჩვენი ამ დასკვნის ამოცანა არის არა მხოლოდ წარსული შეფასება, რომ პარლამენტმა ეს აქტი მიიღოს და დადგენილება მიიღოს ამ სახით, არამედ ამ დოკუმენტის ამოცანა არის, რომ სახელმწიფომ შექმნას ახალი გარანტიები ადამიანის უფლებების კუთხით დააზღვიოს თითოეული მოქალაქე. საკონსტიტუციო სასამართლოს შესახებ კანონში შეტანილ ცვლილებებზე პრეზიდენტის ვეტოს განიხილავენ დეპუტატები რიგარეშე პლენარულ სხდომაზე. მართლგუნდში აცხადებენ, რომ ხელისუფლების წარმომადგენლებმა გარკვეულ შეთანხმებას მიაღწიეს და ვეტოს მხარს დაუჭერენ. გია ვოლსკის თქმით, საკონსტიტუციო სასამართლოს შესახებ კანონში ყველა მხარის ინტერესები და შენიშვნები იქნება გათვალისწინებული. ასევე სხდომებზე დეპუტატები საარჩევნო კოდექსში შესატან ცვლილებებზე და ეგრეთ წოდებულ გერმანულ მოდელზე იმსჯელებენ. როგორც ცნობილია, რესპუბლიკელების ინიციატივას მხარს არ დაუჭერს ქართული ოცნება. რიგარეშე სხდომები პარლამენტში კვირის ბოლოს გაიმართება. პრობლემა არ არის. კი ბატონო. თავარი საკითხები საკონსტიტუციო საკონსტიტუციო სასამართლოს ეხება და საარჩევნო კოდექსს ეხება. რიგარეშე სესია აუცილებელია იმისათვის, რათა დროულად მოვასწროთ შესაბამისი გადაწყვეტილებების მიღება. პრეზიდენტის ვეტოს განვიხილავთ, ფიქრობთ, აი ამ საკმაოდ ღრმა, საინტერესო ჭობის შემდეგ ხელისუფლების შტოები მივიდნენ გარკვეულ შეთანხმებამდე. გამოშვებას უცხოეთის მნიშვნელოვანი სიახლეებით განვაგრძობთ. ალეპოში შეტაკებები გრძელდება. ისლამისტურმა დაჯგუფებამ ჯებჰად ან ნუსრამ ქალაქის დასახლებულ რაიონებს მასირებული ცეცხლი გაუხსნა. რეაქტიული სისტემებით დაიბომბა ჰანდრატის, ამრიას და მეიდნის რაიონები. დაზუსტებული ინფორმაცია დაღუპულთა რაოდენობის შესახებ ჯერჯერობით არ გავრცელებულა. ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმი სირიაში 27 თებერვალს ამოქმედდა, თუმცა ისლამისტურ დაჯგუფებებზე ზავი არ ვრცელდება. რუსული ავიაცია კი ისლამისტთა სტრატეგიულ პოზიციებს ბომბავს. საჰაერო დარტყმები ამჯერად ხასეკეს პროვინციაზე განხორციელდა. აფეთქების შედეგად ადგილობრივი ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა განადგურდა, რომელიც ისლამისტებს სოლიდურ შემოსავალს აძლევდა. წერტილოვანი დარტყმები განხორციელდა ქალაქ ეთ-ტაუარას სანავთობო ობიექტებზეც. მოსკოს დონბასში საერთაშორისო სამშვიდობო კონტინგენტის შეყვანაზე თანხმობა არ უთქვამს. ამის შესახებ რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ გრიგორი კარასინმა განაცხადა. მისივე თქმით, გადაწყვეტილების მისაღებად არა მხოლოდ კიევის სურვილი, არამედ ეუთოს წევრი ყველა ქვეყნის თანხმობაა საჭირო. მანამდე უკრაინის პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსმა კონსტანტინ ელისეევმა განაცხადა, რომ რუსულმა მხარემ დონბასში საერთაშორისო საპოლიციო მისიის განთავსებაზე თანხმობა თქვა. ვითარება კი დონბასში ამ დრომდე უკიდურესად დაძაბულია. ბოლო ერთი კვირის განმავლობაში კონფლიქტის ზონაში ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება რამდენჯერმე დაირღვა. გადმოვინაცვლოთ კვლავ საქართველოში რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი ნოდარ ჯავახიშვილი ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის სოფელ სურების მოსახლეობას შეხვდა და მათ პრობლემებს ადგილზე გაეცნო. სოფლის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა უგზოობაა, რაც განსაკუთრებით უხვინ ალექის დროს იჩენს თავს. მოსახლეობას გადაადგილება უჭირს. მინისტრმა სურების მოსახლეობას დახმარების პირობა მისცა და აღნიშნა, რომ ეს საკითხი უახლოეს სამოქმედო გეგმაში იქნება გათვალისწინებული. საკმაოდ გრძელი გზა, 18 კილომეტრი, ძალიან რთული გასაკეთებელი იქნება და მინდოდა რწმენა ჩამენერგა გავლენა ხალხისთვის, რომ ჩვენ წელს დავიწყებთ ამ სამუშაოებს, ალბათ 2 შეიძლება 3 წელს მოვიდეთ გაკეთებას.
შინაგან საქმეთა სამინისტროში დღეს პოლიციელის პროფესიული დღე აღინიშნება. საზეიმო ღონისძიებას პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი, საქართველოს მთავრობისა და პარლამენტის წევრები, დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები, სპეციალურად ამ დღისთვის მოწვეული სტუმრები, ლიტვის, მოლდოვისა და ბელორუსის შინაგან საქმეთა მინისტრები, ასევე სხვა ქვეყნების ოფიციალური პირები დაესწრებიან. ღონისძიებას მისასალმებელი სიტყვით გახსნის შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი მღებრიშვილი. სამართალდამცველებს პროფესიულ დღეს საქართველოს პრემიერ-მინისტრი მიულოცავს. საზეიმო ღონისძიება 11 საათზე დაიწყება. დიმიტრი ცინცაძის სახელობის ფონდმა საქველმოქმედო აუქციონი გამართა. აუქციონზე გამოტანილი იყო საქართველოში ცნობილი და ხალხისთვის პატივსაცემი ადამიანების პირადი ნივთები. თავდაპირველად მიზანი იყო ფონდის ბენეფიციარებისთვის საჭირო თანხების მობილიზება. თუმცა ერთ-ერთ ბენეფიციარს სასწრაფო ოპერაცია დასჭირდა. ამიტომ აუქციონიდან შემოსული თანხა მთლიანად მას გადაეცემა. ღონისძიებას 300-მდე სტუმარი ესწრებოდა. დიმიტრი ცინცაძის სახელობის ფონდი უკვე 3 წელი არსებობს. მისი მიზანი ლეიკემიითა და სიმსივნით დაავადებული ბავშვების დახმარებაა. 3 წლის განმავლობაში ჩვენ 177 ბავშვის სიცოცხლე გადავარჩინეთ. 145 ბენეფიციარი ყავს ჩვენი შვილობილი დღევანდელ დღეს და ამჟამად ყველაზე სასწრაფო და ყველაზე გადაუდებელი ოპერაცია 75,000 евро ესაჭიროება ქეთი მჟავანაძეს 17 წლის ის გერმანიაში უნდა გაემგზავროს რაც შეიძლება მალე და დავეხმაროთ ამ ბავშვის სიცოცხლის გადარჩენაში. დიდი მადლობა შემოწირველს, ყველა შემოწირველს შემოსული თანხა ჩაირიცხება შესაბამისად ჩაირიცხა დიმიტრის სახელობის ფონდში და მოხმარდება ლეიკემია და სიმსივნით დაავადებულ ბავშვებს. პრემიერა ოპერის თეატრში მუსიკალურ ქორეოგრაფიული დრამა „სამოსველი პირველი“ ცნობილმა კომპოზიტორმა ზაზა მარჯანიშვილმა ქართველი კლასიკოსი მწერლის გურამ დოჩანაშვილის ნაწარმოების მიხედვით შექმნა. სპექტაკლი ოპერის მომღერლებმა, საბალეტო დასის მოცეკვავებმა და დრამატული თეატრის მსახიობებმა წარმოადგინეს. მუსიკალურ ქორეოგრაფიული დრამა რეჟისორმა ლაშა ონიანმა დადგა. წარმოდგენას ოპერის თეატრის ხელმძღვანელმა დავით კინწურაშვილმა უდირიჟორა. „სამოსველი პირველის“ პრემიერას დაესწრო თავად ავტორი გურამ დოჩანაშვილი. სპექტაკლი ოპერის სცენაზე დღესაც იქნება წარმოდგენილი. კანონდოშის აშენება, რაც არის, როგორც არის აღწერილი თვითონ წიგნში, ჩვენ სამშობლოში უნდა აშენდეს იგივე კანონდოსი. უნდა აშენდეს ერთი პატარა, ლამაზი, თავისუფლებით და სიყვარულით სავსე კუთხე. ერთობით სავსე კუთხე, ერთობით, რომლის ყველაზე დიდი დეფიციტი დღეს ჩვენ გვაქვს ქართველებს. ეს იყო მთავარი გზავნილი წიგნისა და ჩვენ შევეცადეთ, რომ იგივე გზავნილი ყოფილიყო ამ წარმოდგენით. თავდაცვის სამინისტრომ ბავშვთა დღე გმირების შვილებთან ერთად აღნიშნა თბილისსა და ბათუმში. ბათუმში ღონისძიება სპეციალურად სტუმრებისთვის გამართული კონცერტით დაიხურა. ღონისძიება საქართველოს ერთიანობისთვის სამშვიდობო მისიებსა და სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულების დროს დაღუპული ჯარისკაცების ოჯახების მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში გაიმართა. გადავწყვიტეთ ბავშვები შეგვეკრება ერთად, გაგვერთო ისინი და კიდევ ერთხელ ჩვენი თავისთვის გაგვეხსენებიან, რომ ეს ბავშვები ჩვენთან ერთად არიან და ჩვენ ვალდებულება გვაქვს, რომ ისინი კარგ ბედნიერ მოქალაქეებად ჩამოყალიბდნენ. ასეთი იყო ამ დროისთვის განვითარებული მნიშვნელოვანი სიახლეები. ახლა ტრადიციულად ეთერს დავუთმობ იმედის დილას, ჩვენ კი პირდაპირ ეთერში ზუსტად 10 საათზე დავბრუნდებით. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ზუსტად 10 საათამდე გემშვიდობებით, მაშინ ნუნცა და გავაგრძელოთ ჩვენი იმედის დილა და მას გააგრძელებს ბატონი ნუგზა რუხაძე, რომელიც ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით ანალიზ და კომენტარს გააკეთებს. ბატონო ნუგზა, დილა მშვიდობისა კიდევ. დილა მშვიდობის კიდევ ერთხელ შემოგარგებო. ავიღე ხელში გაზეთი რეზონანს და რა წავიკითხე. ვისი დამსახურება ლევილის საფრანგეთის ლევილის მამულის საქართველოსთვის გადმოცემა. ახლა მინდა წაგიკითხოთ სიტყვა სიტყვით დიასპორის მინისტრის პასუხი ამ საკმაოდ უხერხულ შეკითხვაზე. კითხულობ, ჩვენ ვაფასებთ და იგნორირებას არ ვუკეთებთ ადრე მიღწეულ შეთანხმებას, თუმცა აქცენტს შედეგზე ვაკეთებთ. ეს არის უგუნიერესი პასუხია ჩემის აზრით. თუ არ ვცდები და იცი ეროვნული შერიგება რო იყოს საჭირო შეიძლება ეს პასუხი საფუძვლად გამომდგარიყო.
ხო, უდესმე ხო უნდა გავიგოთ, აი ჩვენ თუ რა დიდი მნიშვნელობა აქვს მთავრობათა შორის, სხვადასხვა მთავრობათა შორის მემკვიდრეობითობას. აი სახელმწიფო არის დამკვეთი. მთავრობა არის მხოლოდ შემსრულებელი და თუ ეს ლევილის ეს მშვენიერი და ძვირადღირებული მამული საქართველოს თუ მიიღო, ეს ხადია მოხდა მთავრობათა სხვადასხვა ხელისუფლებათა სხვადასხვა თაობის ძალისხმევით, მაგრამ აი მთელი კრედიტი, ანუ მთელი დამსახურება მიდის სახელმწიფოსაკენ. რატომ? სახელმწიფო არის მუდმივი სიდიდე და მთავრობა არის ცვლადი სიდიდე, მათემატიკას თუ მოიშველებთ. აქედან გამომდინარე, აი ვისი დამსახურებაა ლევილის მამული საქართველოს გადმოცემა, ეს არ უნდა მიითვისოს რაღაც ცალკეულმა მთავრობებმა. ეს სახელმწიფო მოიგო ჩვენი ერის სასარგებლოდ. აი ასეთი ხედვა მგონია ჯანსაღი და აბა თქვენ თვითონ განსაჯეთ. ეხლა გაზეთ ვერსიაში რა წავიკითხე. რუბრიკა, ვერსიაში არ ვიცი ისწრაფ თუ არა არის ასეთი რუბრიკა არა ჩვეულებრივი ინტერვიუ, ამჯერად მის სტუმარია გამსახურდია. ალბათ მიხვდით რომ ეს არ არის დიდი გამსახურდია, არც საშუალო და ეს არის პატარა, მე ვიტყოდი უფრო უმცროსი გამსახურდია, რომელიც თავის დიდ და განუმეორებელ მამაზე თვითონ ასე ამბობს. ძალიან თბილად და ძალიან საინტერესოდ ლაპარაკობს, სვამს შესანიშნავ აქცენტებს. თუმცა ისიც მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის გამსახურდიების დიდი ოჯახის ლიტერატურულ ინტელექტუალური მემკვიდრეობის შესახებ ინტერვიუ, ეს არის ინტერვიუ ამ დიდი ოჯახის, ამ დიდი გვარის, ასე ვთქვათ, პოლიტიკური მემკვიდრეობის შესახებ და შესაძლო პოლიტიკური პერსპექტივის შესახებ. არ ვიცი, თუ დაინტერესდით, შეგიძლიათ გადაშელოთ გასული ორშაბათის, აი ორშაბათის ვერსია და წაიკითხოთ იქ. ახლა რას ვკითხულობ პრაიმ ტაიმში? მართლმსაჯულების კოლაფსი. დიდი წითელი მსხვილი ასოებით სათაურია გამოტანილი და ახლა ეს ხომ იცით ეს სათაური ისე არ იქნება ყველა დატირთული, ამხელა ესე შინაარსია ჩატუმბული შიგნით ამაში. მართლმსაჯულების კოლაფსი. ასე თუ ეს მართალია, არ მართალია და გაზეთი არ ცდილობს ჩვენი გონების და ჩვენი თქვათ ის რა ქვია ემოციების манипуლირებას, მაშინ მართლაც უდათ ყოფილა ჩვენი საქმე, არ ვიცი რა. მართლმსაჯულების კოლაფსია, მეტი რა უნდა მოხდეს სახელმწიფოში გამაგებინეთ, არ ვიცი. ტყუილია? კი ბატონო, თუ ტყუილია, მაშინ რაკენ ისე არაპატიო გაძეთს. არაპატიო გაძეთს, ესე შეედავე, ეკამათე, უჩივლე, არ ვიცი. ოღონდ ეს ნამდვილად გასაანალიზებელია. ახლა იქვე ვკითხულობ, რატომ აფინანსებს ბიუჯეტი ერთკაციან პარტიებს? ცხოვრებაში ვერ წარმოვიდგენდი ვერასოდეს, რომ ესე იგი ეს შეკითხვა დაისმებოდა, რატო იცი? რა ვიცი, არ მიმიქცევი ამაზე არასოდეს ყურადღება და გაზეთი რას პასუხობს, შეხედეთ? პირველი, სხვადასხვა სახის манипуლირება შეიძლება, შესაძლებელია ხმების გადანაწილება, პროცენტების დაკლება და ასე შემდეგ, რაც გავლენას იქონიებს საბოლოო შედეგებზე. აი არ ვიცი, ეს წავიგე და მე დაში რას ვაკეთებ? მე ვარ პირდაღებული. მეტი რა ესე აი და რო გადააბულბულო, რაც კი საქართველოში გაზეთი გამოდის ყოველდღე, ხო? ვერასოდეს ვერ გავიგებთ და არასოდეს არ გვეცოდინება, თუ რა ხდება ამ ჩვენს საშინლად გაუმჭვირვალე სამშობლოში. ერთ სიტყვით, ჩვენი საქმე რა არის? აიღე ბიულეტენი, შეავსე, მიიტანე ურასთან, ჩააგდე, წამოდი. მიიტანე ურასთან, ჩააგდე, წამოდი. და იცი რა, გახვეწებით რა, ნუ გვეგონება რომ აი მართლა რაღაცას გვეკითხებიან, იმიტომ რომ აი დემოკრატია გვაქვს თავზე ჩამოფხატებული რა. კარგით. ვერსია. ხანდახან გაზეთში აი ისეთ რაღაცას წავიკითხებ ხოლმე რომ აი ეჭვი მეპარება რომ კაპიტალისტურ საქართველოში ვცხოვრობ, ხალხო, აი თუნდაც ველური კაპიტალიზმის ქვეყანაში. აი შეხედე რა წერია, პირდაპირ ვკითხულობ. სახელმწიფო აუდიტმა კაპიტალურ პროექტებში და პროექტებში რღვევები აღმოაჩინა. დარღვევები აღმოაჩინა. ზედამხედველობის მონიტორინგი არ ხორციელდება. ანგარიშები არ მზადდება და ბოლოს ნახე საბიუჯეტო სახსრები არა მიზნობრივად იხარჯება. აი სოციალიზმი რო სოციალიზმია, ხო? აი მაშინაც ვერ მოხდებოდა ეს რაღაც და საერთოდ ეს რაღაც მინდა ვიკითხო. საბჭოთა კავშირი დაინგრა თუ ისევ აქ არის რა, აი ეს მაინტერესებს. აბა, საიდან ვის აქვს უფლება? ვის აქვს უფლება რომ ეს საბიუჯეტო სახსრები დაიხარჯოს არა მიზნობრივად? აი ეს ვერ გავიგე. ნუ მე ამ შეკითხვას კიდევ არაერთხელ დავსვამ ეთერში. საბჭოთა კავშირი დაინგრა თუ არა? და იცოდეთ რომ ჩვენი გაზეთები ნამდვილად მომცემს ამის საკბილს და თანაც ძალიან ხშირად. ხოლო შეხედეთ, იგივე გაზეთში რა წერია, ნადეჟდა სავჩენკო შეწყალებისთვის პუტინს
მადლობას არ გადაუხდეს. ესე ზრდილობის გულისთვის რო გადაეხედა, პედარა მადლობა რა გადაეხედა ზრდილობის გულისთვის, მაგრამ თუმცა მე რა უთქვამს, ნახეთ, შესაძლოა მადლობა გადაუხადო თუ სხვა უკრაინელებსაც გაანთავისუფლებსო. Ну, თუ შეგვიძლია ამ თემაზე ვიხმროთ, არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში რუსული ანდაზა გვეუბნება, რომ аппетит приходит в еде. კარგით. ესე პუტინის რო იყო, დარჩენილ უკრაინელებს კი არა, ესე მთელ რუსეთს გავათავისუფლებდი, მაგრამ მე გადავიფიქრე, კინაღამ, რატო? ხო წარმოგიდგენია, ესე იგი რა სტუმრიანობა ატყდება და რა ამბავი იქნება და ის აფხაზეთი და სამეჩოვლო შეიძლება თავის ფეხით მოცუნცულდნენ. აბა, რუსეთს ხო არ ეტყვიან, არაო. და ამიტომ რა გამოდის ბოლოს, რომ ესე იგი ჩვენი წამალი ყოფილა რუსეთის თავისუფლება, ჩემო კარგებო. რა ვიცი. კარგი. და ნახეთ კიდე რა წერია. ეს ბოლო აღარ მოგაცდენ თამდეს ჭკვიანი შუქნიშნების პროექტმა კრახი განიცადაო. ეს არის კვირის პალიტრაში. იგი მილიონობით ლარი გადაიყარა წყალშიო. ნაცვლად იმისა, რომ წერია პირდაპირ, რომ დაერეგულირებინა მოძრაობა და განეტვირთა ხერგილები პირიქით საცობების წარმოქმნის მიზეზი გახდაო. Ну, პიკის საათებში ნახეთ წერეთ გზაჯვარედინებზე მოძრაობის პოლიცია არეგულირებს, ეს ვიცით ისედაც. ანალიტიკოსებმა, რომლებიც ხედან და ვიდეოებით უყურებენ, ესე იგი რა ხდება მოძრაობაში, მართვა ვერ შეძლესო ამ შუქნიშნებისო და აბა რა შეძლეს ერთი ვიცოდე რა. მაგრამ მერია ფიქრობს საწინააღმდეგო. მერია ფიქრობს, რომ ეს ახალი smart შუქნიშნები რო ქვია, ანუ ჭკვიანი შუქნიშნები, დიდი უპირატესობა და ალბათ ასია, რა ვიცი, იმ ხის და ძველებურ შუქნიშნებთან შედარებით, მაგრამ მე ვარ სულ სხვა აზრის რა. მე ესე იგი ფაქტია, რომ ყველამ ვიცის, რომ შეიძლება უკვე ბანალური და არწღის ამაზე ლაპარაკი, რომ მოძრაობით ვართ გაწამებული სუყელანი, მაგრამ ჩემთვის აი სულ ერთია ვაი მომკლავს თუ უი მომკლავს. რა მნიშვნელობა აქვს იქ რა მექნება smart-ი მექნება შუქნიშანი, ესე იგი ჭკვიანი შუქნიშანი მექნება თუ ხისტი შუქნიშანი ძველებური. ჩემთვის თავარია შედეგი. ჩემთვის თავარია წესიარად გავიარო და არ დავიხუტო მოძრაობაში და იმ გამონაბოლქში, რომელიც გინდა თუ არა წყლში გეტენება, იმიტომ რომ იგი უსაშველო ხდება ჩვენი მოძრაობა. და შედეგია ჩემთვის უმნიშვნელოვანესი, მით უმეტეს, იმიტომ რომ ამაში თურმე დახარჯული ყოფილა მილიონები. აი ეს არის სულ დღევანდელი ინფორმაცია. დიდი მადლობა ჩემო კარგებო და შევხვდებით ორშაბათ დილით ერთმანეთს, რა საათსა და 10 წუთზე როგორც ყოველთვის, ორშაბათს და ხუთშაბათს ქრონიკის შემდეგ. გემშვიდობებით ბატონო ნუგზარ ჩვენს დროებით და დიდი სიამოვნებით დაგელოდებით მანამდე კი კლავაც სპორტის სიახლეებით გვერდზე. პირველ რიგში ამინდი უნდა გავიგოთ რას გვერდებიან სინოპტიკოსები და სპორტის ამბებს აუცილებლად გავეცნობით სულ რაღაც რამოდენიმე წამში. ნახოთ. ამინდის პროგნოზს წარმოგიდგენთ ზანუსის კონდიციონერი ალტა ოკეისგან. ეს ზანუსია. სიყვარულით იტალიიდან. თბილისში დღეს +25 გრადუსი და ნაწილობრივ მზიანი ამინდი არის მოსალოდნელი. ბათუმშიც ტემპერატურა თბილისის მსგავსად 25 გრადუსს მიაღწევს, ხოლო გორში 24 გრადუსი დაფიქსირდება. ქუთაისში კოკისპირული წვიმა და 25 გრადუსი არის მოსალოდნელი, ხოლო მაღალმთიან რეგიონს რაც შეეხება მესტიაში ასევე ნალექი და 20 გრადუსი დაფიქსირდება. უნში +23, ოზურგეთში ტემპერატურა 22 გრადუსამდე უნდა გათბეს, თელავში +26 გრადუსი, სითბოს ზუგდიდში 25 გრადუსი, ხოლო ცხინვალსა და ახალციხეში ორივე ქალაქში დღის განმავლობაში 22 გრადუსი იქნება. სოხუმში ნაწილობრივ მზიან ამინდთან ერთად ძლიერი წვიმა და 25 გრადუსი არის მოსალოდნელი. აი ახლა კი ნამდვილად გადავდივარ გიორგის. კარა დავიწყებ, მოდი ჩემს სათხილს, იმიტომ რომ ცოტა დრო დამრჩა და ფეხბურთზე როგორც გითხარით, შეგკვიდით, ამაზე დავიწყებ საუბარს და გითხარით იმას შესახებ, რომ ესპანეთმა ითამაშა თავისი მატჩი სამხრეთ კორეასთან და შეგვიძლია ვნახოთ ამ მატჩის ფრაგმენტები, მოახერხა და გაანადგურა თავისი მეტოქე ანგარიშით 6-1 ძალიან ლამაზი ჯარიმით გახსნა ანგარიში დავით სილვამ 21 წუთისთვის, მაგრამ აი ამის მერე დაიწყო უკვე ესპანეთმა თამაში 32-ზე ფაბრიკასმაც გამოიჩინა თავი მორატას პასის 38 წუთზე უკვე 0-ს გოლი, რომელიც ძალიან კარგად გამოიყურება ბოლო ამხანაგურ შეხვედრებში, მან ბოსნიასთანაც დუბლი შეასრულა და აქაც მოახერხა ამის გაკეთება. თავის გოლი გაიტანა მორატამაც ალკანტარას პასით 0-ომ, როგორც გითხარით, მეორე გოლი უკვე 54 წუთზე გაიტანა და ერთი ბურთი გავქვითა სხვადასხვა სამხრეთ კორეამ. ეს ჩრდილოეთ კორეა რომ ყოფილიყო, ამას ის დამონტაჟებდნენ, რომ ანჭერებდნენ ისე ვითომ ეს მატჩი მოიგეს, მაგრამ ვერ მოახერხებდნენ ამის გაკეთებას სამხრეთ კორეელები, არ მოახერხებდნენ, არ სურთმათ ამის გაკეთება, რასაკვირველია. ხო, ბოლო გოლი უკვე ასევე მორატას ანგარიშია 0-ს მსგავსად, მანაც დუბლი შეასრულა და ესპანეთმა ასე მოიგო თავის
შეხვედრა, აი ბოლო გოლი სწორედ ეს არის, როცა მორატამ გოლი გაიტანა, ისიც მოგეხსენებათ, რომ ისე და დელბოსკემ უკვე დატოვა ისკო ან განაცხადს მიყვანდა ასევე ფერნანდო ტორესიც ვერ მოხდა საულ ნიგესთან ერთად სხვადასხვა ატლეტიკოდან ეს ორი მოთამაშე ასევე ვერ გაემგზავრება ევროპის ჩემპიონატზე. ევროპის ჩემპიონატზე ვერ გაემგზავრება ჰოლანდიის ნაკრები მთლიანად, მაგრამ მან მოიგო თავის შეხვედრა პოლონეთის წინააღმდეგ ანგარიშით 2-1, ძალიან კარგი გუნდი უპირისპირდებოდა ერთმანეთს. ჰოლანდია მიუხედავად იმისა, რომ ვერ ითამაშებს ამ ტურნირზე, რა თქმა უნდა ძალიან კარგი გუნდია და რასაკვირველია შემადგენლობა მაინც ძალიან კარგი ყავს და მოიგო სხვადასხვა ეს შეხვედრა პოლონეთში, პოლონეთთან იანსენმა გახსნა ანგარიში 33 წუთზე, რომელიც ბოლო პერიოდში ნაკრებში ძალიან გამორჩეულია ვერქუისის პასით. ამის შემდეგ პოლონეთმა ანგარიში გაათანაბრა, თავი დარტყმა იყო მცველის მილიკის პასი გამოიყენა და ბოლოს უკვე ვეინალდუმმა, რომელსაც ძალიან კარგი სეზონი ჰქონდა ნიუკასლში, ნარსინგის პასით იხეირა და 76 წუთზე საბოლოოდ პოლონეთმა მოიგო ეს შეხვედრა. პოლონეთმა წააგო ეს შეხვედრა 2-1 იყო. კიდევ ამხანაგური შეხვედრები რუსეთის ჩეხეთის დაპირისპირება იყო. გამოსარჩევი ჩეხეთმა მოახერხა გამარჯვების მოპოვება 2-1 და ვნახოთ ეს ფრაგმენტები. ასევე რუსეთმა მიუხედავად იმისა, რომ გახსნა ანგარიში, მე-6 წუთზე კოკორინმა გაიტანა თავისი გოლი ივანოვის პასით. ჩეხეთმა შემოაბრუნა ეს დაპირისპირება. როსიც კი, რომელმაც დაასრულა უკვე არსენალში თავის კარიერა, მოახერხა და ანგარიში გაათანაბრა ძალიან ლამაზი გოლი, სხვადასხვა ნესიდის პასით, ასე თავი დაუგდო თანაგუნდელმა და ბოლოს სხვადასხვა ნესიდმა საგოლებას უკვე დაურთო გოლის და ჩეხეთმა როგორც გითხარით მოიგო ეს შეხვედრა. მოკლედ ამაზე მინდოდა საუბარი ამხანაგურ შეხვედრებზე და მე მგონი მეტნაკლებად ამოუწურეთ ეს ყველაფერი სამივე მატჩზე გავამახვილეთ ყურადღება და მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ბელგია ფინეთის დაპირისპირება 1-1 მორჩა. და მე ამასობაში მიმაზეც მწყდება გული კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნო, რომ top 5 სამწუხაროდ არ გვაქვს. რა ვქნა, შემდეგ კვირისთვის გადავდოთ ეს. ჩვენ სტუდიაში უკვე ხალხმრავლობა შეინიშნება, რაც იმის მიმანიშნებელია, რომ ძალიან მალე რეკლამის შემდეგ არაერთ საინტერესო სტუმართან ერთად დავბრუნდებით და ძალიან საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ, ასე რომ დაგველოდეთ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და როგორც რეკლამამდე აღვნიშნეთ, ძალიან საინტერესო თემით დავბრუნდით და ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად. მოკლედ 2016 წელი ვაჟა-ფშაველას წელია, რაც პერიოდულად, რა თქმა უნდა, აღინიშნება სხვადასხვა ლიტერატურული თუ თეატრალური ღონისძიებებით. ერთ-ერთი მათგანი კი გახლავთ სპექტაკლის სტუმარ მასპინძელი, რომელიც ახმეტელის თეატრმა შემოგთავაზა და რომლის მიმართაც, ესე იგი, აღტაცებული შეფასებები ჯერ კიდევ არ ნელდება. აქვე იმასაც დავამატებ მე, რომ ვაჟას სტუმარ მასპინძელი ჩარგალშიც ჩაიტანეს და ის საქართველოს სხვა კუთხეებსაც მოივლის და ამის შესახებ ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ და ვისაუბრებთ მის შთამომავალთან, ლელა რაზიკაშვილთან ერთად და ჯოყო და ზვიადაურიც ჩვენთან ერთად არიან სტუდიაში. სიამოვნებით წარმოგიდგენთ ადრია გველესიანს და გიორგი ცხადაძეს. პირველ რიგში მოგესალმებით ყველას. 2016 ვაჟას წელი, აქედან გამომდინარე ბუნებრივია, რომ სწორედ ამ თემას ვუთმობთ დღევანდელ ჩვენ ეთერს. ქალბატონო ლელა, მე თქვენით მინდა დავიწყო საუბარი ასეთი ღრმა შემოქმედი მისი შედევრი სცენაზე და სრულიად ახალგაზრდა მსახიობები. საინტერესოა თქვენ რამდენად კმაყოფილი ხართ როგორც ვაჟას შთამომავალი მისი შემოქმედების უბადლო მცოდნე ამ ყველაფრით? და როგორია ის ემოციები, რომელიც ნახეთ და განიცადეთ? მოგესალმებით ყველას, მშვიდობიან და ამაღლებულ დილას გისურვებთ, მაგრამ ცოტა სევდიანი ნოტა მინდა შემოვიტანო დღეს ჩვენი მეგობრის ზვიადის დაკრძალვის დღე ამას მიაბარებენ მიწას, რომელიც მე ჩემი თვალით ვინახავს როგორ უყვარდა მასის და მინდა ვთქვა, რომ მთელი ჩვენი ამ აქციის დროს ის აუცილებლად ჩვენთან იქნებოდა, იმიტომ რომ ყოველთვის პოულობდა საინტერესოს და ყოველთვის პოულობდა ყველაზე ღირებულს თავისი კამერით დაებიქსირებინა უსამძიმრებ ყველას და საქართველოს მის ტელემაყურებელს. ჩვენც კი ერთდებით ნამდვილად. ეხლა რაც ეხება სპექტაკლს ვაჟა არის ძალიან სარისკო კლასიკა სცენაზე და ვაჟა მით უმეტეს ეს არ არის მხოლოდ ლამაზად მაღალ მხატვრულ დონეზე მოყოლილი ამბავი, ეს არის სათქმელი. ეხლა ამ ბოლო დროს რაც ადაპტირებულად ვიტყვი გზავნილი დედამიწას და როცა ამ ვაჟას ეხები უნდა ყველაფერი აიტანო სცენაზე, ეს სათქმელი უნდა აიტანო და არა მხოლოდ ამბავი. თან არის საოცარი მელოდია ლექსის, მელოდია ქცევის და ღირსების. და წარმოიდგინეთ რა ხელა ვაჟკაცობა მოკიდო ხელი ამას და დადო. და მე შემიძლია ვთქვა, რომ ისეთი აღფრთოვანებული ვიყავი, ძალიან ბევრი ნამუშევარი ნაფიქრი დავინახე
დავინახე ნაწყვალები და აი ნაშრომი როგორ დაედოთ ეს სათქმელი, არ მხოლოდ ამბავი. სათქმელის სცენაზე მასიური სცენები, დეტალებით, აი თუნდაც კოსტიუმებით, რომელმაც ზოგს კოსტიუმებთან დაკავშირებით სხვადასხვა მოსაზრებებია, მაგრამ ჩემთვის ეს კოსტიუმი დროდან, სივრციდან ამოვარდნილი კოსტიუმი არის იმის მანიშნებელი ნაფიქრი მიმართულებით, რომ ვაჟა არ არის მარტო ერთი კუთხის, ერთი ეთნოსის ვაჟა არის, ყველა დროის მთელი დედამიწის და შეიძლება ამ რაღაც უცნაურ კოსტიუმში დაინახოს მთელმა დედამიწამ, რომ ეს აზრი ჩვენია და მეც ასე ვფიქრობდი და ეს აზრი ჩვენთვისაც მომავალია. ეხლა რაც ეხება მე თეატრწოდნი არა ვარ, როგორც მაყურებელი და ვაფასებ და თან კიდე რატო არის რისკი. ვაჟა საპროგრამო ნაწარმოები და როცა ზის მაყურებელი ესა დარბაში ის არის კრიტიკოსი იმ წუთში. ის ჩვეულებრივი მაყურებელი არის, ახალს არაფერს არ ხედავს, ყველა რეაგირებს, ყველა ტექსტზე, ყველა მოძრაობაზე, ყველაფერზე რეაგირებს და ესეც ზედმეტი დაძაბულობაა მსახიობებში და უზარმაზარი პასუხისმგებლობაა, რომ გაამართლოს თითოეული ადამიანის ჯოყოლა, თითოეული ადამიანის ზვიადაური და ასე შემდეგ. ბიჭო, ეხლა კი ბატონო, გააგზელეთ. და ეხლა რა კარგი დღეა ეხლა, რომ ეს შემადგენლობა ვართ. ჯოყოლა, ზვიადაური და რაზიკაშვილი ერთად. აი სწორედ ბიჭებთან მინდა გადავიდე კითხვით, საინტერესოა თქვენთვის ამდენად რთული იყო თუნდაც ამ როლის მორგება, როგორ ჩაერთეთ მასში, რა წინააღმდეგობებს შეხვდით, საინტერესო პროცესი მუშაობის თვითონ როლზე, რომ მოგვიყვეთ. დავიწყო, კარგი. მოკლედ ძალიან რთული არის, როგორც ხალბატონმა ლევამ თქვა, ძალიან რთულია შეეჭიდო ვაჟას, რაც ყველასთვის საყვარელი არის. ზოგადად მე ვარ ძალიან ბედნიერი, რომ ვითამაშე მომიწია სტუმარ მასპინძელში თამაში, არის ძალიან რთული, რა თქმა უნდა, ზვიადაურის როლის შესრულება. ვფიქრობ, რომ ჩემთვის და არა მხოლოდ ჩემთვის, ყველასთვის ანუ ძალიან დიდი პასუხისმგებლობა. ხო, რა თქმა უნდა. კი, დავთანხმდი, იმიტომ რომ ჩემთვის პირადად ალბათ ამ სტუმარ მასპინძელში ყველაზე არა, ჯოყოლა ძალიან მაგარი როლია, თუმცა ვფიქრობ, რომ ჩემთვის ყველაზე მეტად ალბათ ზვიადაურის როლი იქნებოდა ძალიან, როგორ გითხრა, სარისკო იყო ამ როლის შესრულება მართლა, ალბათ ჯოყოლას როლისაც და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ძალიან სარისკო სპექტაკლი, ძალიან ღირებული არის ჩვენთვის ყველასთვის სტუმარ მასპინძელი და ზოგადად ვფიქრობ, რომ ბედნიერი ერი ვართ მართლა, რომ ეს ყველაფერი ჩვენ აგვაჩნია, იმიტომ რომ მეც რა გამიხარდა ყველაზე ძალიან ჩვენი ნათამაშებით. ჯერ ერთ-ერთი ეს იყო რიტუალი, სპექტაკლი რიტუალი, რაც ახალი სახით მივაწოდეთ მაყურებელს, ვფიქრობ. და ყველაზე მოახდინა ისეთი გავლენა, რომ ხალხი დაფიქრდა ამ ყველაფერზე, კიდევ ერთხელ გადაიკითხეს ვაჟას, ესე ვთქვათ, შემოქმედება და ეს იყო ყველასთვის ან ჩვენთვის მისაღები და ვფიქრობ, ჩვენი მისია სწორედ ამით შევასრულეთ. და იყო ძალიან რთული, რა თქმა უნდა, მაგრამ ვფიქრობ, რომ საბოლოო ჯამში ალბათ თავი გავართვით ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ხალბატონი ლელა პირველ რიგში დარჩა მაყურებელი. რეპეტიციებსაც ესწრებოდით პერიოდულად, ანუ მე პირდაპირ მივედი პრემიერაზე და შემდეგ გამიჩნდა სურვილი, რომ ეს სიხარული ენახა მთელ საქართველოს. ამაზე მე ალბათ შოულასწრე. გიორგი, მოდი შენც გითხარი მუშაობის პროცესზე. ხო, მოკლედ, აი ვერ ვიტყვი ესე, რომ აი ზვიადაური ჯოყოლა ორივე მართლაც ერთ-ერთი ჩემი ყველაზე საოცნებო როლი ვითამაშე. ძალიან ბედნიერი ვარ იმით, რომ ესეთ მაგარ კოლექტივთან მომიწია მუშაობა. ბევრი ვიმუშავეთ ნამდვილად, მაგრამ ეს მუშაობა იყო ძალიან ნაყოფიერი და არა მარტო სპექტაკლზე ვიყავით მარტო კონცენტრირებული, საერთოდ რაღაც აი ხასიათშიც და ცხოვრების რიტმშიც გადმოვიდა ეს ყველაფერი რა და. გეტყობოდათ 2-20 წუთის წინ. რაღაცა ორ წამიანი რეპეტიცია. ხო, ანუ ზოგადად იყო, რატო იყო ძალიან საინტერესო, ეხლა მე, გიორგი, თინა გვაზავა, გიგი მიგრიაული მოვდივართ, ანუ ერთი პედაგოგისგან, გვანცა კადნელაკი, ასევე რომელიც ჩვენთან ერთად თამაშობს, ძალიან კარგი მსახიობი. შენც ასევე, მიკი. მოკლედ, ანუ ბევრი რაღაც გვაერთიანებს და იყო რთული არ იყო იმ მხრივ, რომ ჩვენ უკვე ერთი ჯგუფიდან ვიყავით სამი მსახიობი და ანუ უკვე ეს კავშირი ქონდა. ვისარგებლოთ შემთხვევით და ბატონ ალექსანდრე ქანთარე, იგივე ნუკრი ქანთარე მოვიკითხოთ. დიდი სიყვარულით ეთერის საშუალებით. ხო და რაც თავარი, აი მე რაც კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ იმდენად რიტუალური იყო ეს ყველაფერი, რომ ქონდა ღამის რეპეტიციები ჩვენი გრაფიკებიდან გამომდინარე და ასე შემდეგ და შენი გრაფიკი კიდე ცალკე. ხო, ანუ ყველა ძალიან ესე ვიყავით. სხვადასხვა თამაშობთ, ანუ სპექტაკლები მიდის იქ თეატრში და ვიცლიდით ყველა ღამე. და ეს იყო ძალიან რიტუალური, ანუ ვიკრიბებოდი ჯერ, უნდებოდი ძალიან დიდი ხანი ამ თემაზე ლაპარაკს რა, როგორ ანაირად მე რეპეტიცია. ანდრე, რადგან ამ დღის განრიგ შევეხეთ, მოდი აქვე გკითხავ.
ძალიან რთული, საინტერესო შემოქმედებითი წელი გაქვს, მაგრამ ხო ძალიან რთულია იმ პირობებში, რა პირობებშიც დღეს შენ ხარ. მე გაშაუთ ცეკვავენ ვარსკვლავებში, რომელიც ვიცით რა შრომას და დროს მოითხოვს და ფაქტიურად მთელი დღის განმავლობაში იქ ხართ ხოლმე. როგორ ახერხებ ამ ყველაფრის ერთმანეთთან შეთავსებას? მე ვფიქრობ, რომ და აქეთ ესეთი საპასუხისმგებლო სპექტაკლი. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ირაკლეს, იმიტომ რომ ხელი შემიწყეს ძალიან ზოგადად ყველამ ხელი შემიწყო, თუმცა რა თქმა უნდა ძალიან რთული იყო, ყველაზე რთული კვირა მქონდა ალბათ პრემიერის კვირა როცა იყო ჩვენი სტუმარ მასპინძლეს, იმიტომ რომ ის დღეები უბრალოდ რა თქმა უნდა უფლება არ მქონდა, რომ ბოლომდე გადართული არ ყოფილიყავი იქით ჩემს სპექტაკლზე, სტუმარ მასპინძელზე. აქეთ ჩაჩა და სალსა. ჩაჩა და ძალიან ხოჩაღია. აი, ვეცადე ყველანაირად რომ გამოსვლა და გავართვით. თავი, ანუ ვფიქრობ რომ იმას არაფერი არ მოვაკელი და შეძლებს დაგვარად ცეკვებზე მომიწია ოდნავ უფრო მეტი დატვირთვით და ლამეების თენებით. გასვლა, მაგრამ საბოლოო ჯამში მოხდა ყველაფერი. მოდი ჩარკოვშიც გადავინახოთ. ჩარკოვში უკვე იხილა ხო მაყურებელმა ეს სპექტაკლი. საინტერესო როგორ მიიღო იქაურმა მაყურებელმა და ასევე ხო საინტერესოა სად მიგაქვთ უკვე შემდეგი გასტროლი სადი გეგმება. სიხარულს აქ ესეთი თვისება რომ ყოველთვის გინდა შენ რომ გაქვს ის გააზიარო, მოგეთ მე ეს სიხარული რომ ნახე ძალიან გამეხარდა ისიც რომ ბატონ ირაკლი გოგიას რეჟისორს. ხო, ირაკლი გოგიას ხო შეიძლება არ გვიხსენებია, მთავარი პერსონა ამ სპექტაკლის სულის ჩამდგმელის დაადგა ეს ყველაფერი და განახორციელა. რა თქმა უნდა, მისი ნიჭის სწავლობა და მისი ხელი ატყვია ამას ყველაფერს. გაგიშთა შემხოდრი ინიციატივები თუჩი ერთად რომ ეს გვეჩვენებინა, გაგვეტანა სცენიდან და გვეჩვენებინა მთელი საქართველოსთვის. და პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ვაჟას კარმიდამოდან და ავირჩიეთ თარიღი. ეხლა ამ თარიღზეც გეტყვით, ვაჟას რამდენიმე დაბადების თარიღი არსებობს, საკამათო, წერლები, კვლევარები ასე შემდეგ და ერთ-ერთი თარიღი არის ესე, თავად ვაჟა წერს, რომ მე დავიბადე 1862 წლის 15 მაისს. მცირე შენიშვნაა ესეთი და შემდეგში ნუ გაიქნება კამათი ამაზე, მაგრამ კამათი სულ არის, იმიტომ რომ ოფიციალურად საეკლესიო დავთვრებში ეს არის 14 ივლისი დაფიქსირებული. მოკლედ ჩვენ ავიღეთ ეხლა და ვაჟას საიუბილეო წელი ვაჟას დაუჯერეთ, მივყევით, ვეცით პატი მის დანატოვარ, მის ნათქვამს სიტყვას და აი ამ დღეს დავიწყეთ აი ესე ტურნე ჩარგლიდან. და ეს იყო იმდენად საოცარი სანახაობა, ამოზრდილი იყო ყველაფერი, ეს აი ეს ბავშვებიც, ეს კოსტიუმებიც, ეს სიმღერა მუხტი ამოზრდილი იყო იმ ბალახიდან, თან ეხა ძალიან კარგი პერიოდი აქვს ყველაფერი მწვანეა და იმდენად ლამაზი იყო და აი ციტიო და ძალიან ბევრი რომ გადავავლებდი თავს მაყურებლებს, ცრემლები ქონდა. არის ამ ყველაფრის სულის ჩამდგმელი და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მას და ეხლა უნდა დავიძრა და მოვიაროთ მთელი საქართველო. არ ვიცი მე ჩაჩა სალსარეთ თუ იგეგმება სპექტაკლის გატანა, ესეც საინტერესოა, იმიტომ რომ ქართულ ლიტერატურას იქ ძალიან კარგად იცნობენ და ყოველთვის მოსწონთ ის, რასაც ჩვენ ვთავაზობთ. ჩვენს უცხოელ მეგობრებს. მე ვფიქრობ რომ ძალიან გაამართლებს თან. ჯერ საქართველოში გვაქვს მოკეთ დაგეგმილი ახლა ჩემს ხეთამთიანეთში დუშეთი გვაქვს 14 ივნისს თიანეთს ვესაუბრე. ყველგან არის ყველგან და სათარიან რომ მეიღონ ბათუმიდან ქალთა საბჭოს და კლუბის ოსანის შემოთავაზებით ისინიც გველოდებიან. ჩვენ გვინდა ძალიან დიდი სურვილი გვაქვს პანკისის ხეობაში ჩავიდეთ, იმიტომ რომ ვაჟა-ფშაველა არის მწერალი, რომელსაც ქისტი ჯოყოლა აქცია მსოფლიოში მთელ კაცობრიობისთვის ერთ-ერთ ყველაზე ღირსეულ პერსონაჟად და ეს არის საოცარი რომ არ მიწვინოს ეხლა ვიადავ რომ მაგრამ ქისტი ჯოყოლა არის ძალიან ეს ყველასთვის სიმპათიის საფუძველი ნახე და ამ ბატონობაში ჩავაგდეთ იმით და ამიტომ ჩვენ ვიცით რომ იქიდან არის შემოთავაზება და ვიცით რომ ძალიან ბევრს პანკისის ხეობაში აქვს სურვილი და ექნება სურვილი ჩვენ ჩავალთ მოვილაპარაკეთ მოვამზადებ და ძალიან მნიშვნელოვანია იქ იმიტომ რომ ამ ორი ეთნოსის ორი კაცის ღირსების გადაკვეთის და შეკრების ადგილია და ყველაზე დიდი ინტერესი იქ იქნება ამიტომ არის არ ვიცი მთლიანად მე იგეგმება ხოლმე რაღაც საიუბილეო ღონისძიებები არის სამთავრობო კომისიაც რა თქმა უნდა მაგრამ ყველაზე კარგი საიუბილეო აი აქცია და იუბილეის აღნიშვნა მოდის ასეთი ემოციებიდან, ასეთი ენთუზიაზმიდან და მთავარი არის კიდევ ის რომ ვაჟა არ არის მარტო მხატვრული მხარე, ეს არის საგანმანათლებლო მუხტი, უზარმაზარი და ეს ჩვენ რასაც ვაკეთებთ არ არის კულტურული აქცია, ეს არის საგანმანათლებლო აქცია, რომ ბევრ ადამიანს დააფიქრებს. ჩვენ რა თქმა უნდა ბიჭები არ მიწყვენენ რომ ალბათ დადგება დრო რომ ზოგი სხვანაირად ფიქრებს, ბევრმა შეიძლება უკეთესადაც დადგას, მაგრამ აი ეს არის დასაწყისი და ეს არის სტიმული რომ ერთმანეთს ვაჯობოთ ვაჟას იდეალებისთვის და ფასეულობისთვის. უღრმესი მადლობა ესეთი ამომწურავი საუბრისთვის და დარწმუნებული ვარ რომ არაერთ ასე ვთქვათ გულთბილ მაყურებელს ვიხილავთ და არაერთ დადებით შეფასებას მოვისმენთ რომელიც ისეთ კვირას გვაქვს სტუმარ მასპინძელი და ვურჩევ რომ ყველა მოვიდეს. მანამდე კი გვინდა რომ გთხოვოთ პატარა ეპიზოდი იქნება აქაც შემოგთავაზოთ. ქორო ჩვენთან არის.
ერთის დამატება მინდა, აი პატარა დეტალის ჩარგალზე მინდა მოყვე, რომ იმდენად ემოციური იყო ეს ყველაფერი, ჯერ ძალიან დიდი პასუხისმგებლობა იყო და პლუს დაემთხვა მართლა იმდენად დიდი რიტუალი არის ეს სპექტაკლი, რომ ჯერ ზვიადაურის სიკვდილზე ვიგრძენი პირველი წვეთები, სულ მოწმენდილიცა იყო რა. წვიმა წამოვიდა და შემდეგ უკვე გადაიღო წვიმამ და ჯოყოლას სიკვდილზეც წვიმა წამოვიდა და ანუ ეს ყველაფერი ანუ იყო ძალიან ემოციური მართლა ვიტყვი და ფიქრობ რომ ძალიან მე სამწუხაროდ სპექტაკლი ვერ ვნახე, მხოლოდ ფოტოები მაქვს ნანახი, მაგრამ პირობას ვდებ პირდაპირ ეთერში რომ აუცილებლად მოვალ და დარწმუნებული ვარ მაყურებელი შემომიერთდება. დავიწყოთ მაშინ მოდი. SMS ნომერი 333 ჩა. გამარჯვებაო ძმობილო. ნუშჩივი ნუ ხარ მწყრომარე. შენც გაგიმარჯოს ძმისაო. ხოცო ნადირი მხდომარე. აი ნადირი რასჩივი. თუ გინდა ეხლა ვგავიყოთ როგორც ამხანაგ თორად. ჩიჩკიც არ მინდა მემეტი გავინაწილოთ სწორად. ამაღამ ჩემთან წამოდი, სახლი არ მიდგა შორად. სადაური ხარ ძმობილო. სახელი მითხარ შენია. უსწუხარ საზრდო შენთვისაც დღეს უფალს გაუჩენია. წილი გდებია შენაც ამ ჩემგან მოკლულს ჯიხშია, რად გიკვირს. არ გეხუმრები არც გეფერები პირშია. მაშ თუ ეს ასე არ არის, რაც შემეფეთე ამ დროს. შერცხვეს ჩემს თავად ვინ შენა ნაწილი დაგიკარგოს. რა გქვია სახელი მითხარ, ხევსური ჩახარიერით. ნუნუ ამქვიან ძმისაო, გადმოხვეწილი ჭიელით. შენი სახელიც მითხარი. ჩემი ხომ გითხარ მართლა და ჯოყოლ ამქვია ძმობილო. ალხას დაიძე გვარად. არ მოგვიხდება ერთ ურჩის სიტყვა ვიუბნოთ მცდარად. სახლი აქ ჯარეგას მიდგას, ქავი და ციხე კარადა. ამაღამ ჩემთან წამოდი, მე გაგიძღვები თავად. თუ კარგად არ დაგიხვდები, არც დაგიხვდები ავადა. ხვალ თვითონ იცი ძმობილო. საითაც გინდა იარე. ზოგს მეგიამბობ ჩემს დარდსა. ზოგიც შენ გამიზიარი. საცა არ მიხნავ ძმისაო. იქ მკურა მოსაგონია. ყელი მოგიჭრავ ჯიხვისთვის ფეხებით შატყაულია. გესტუმრო უარს არ გეტყვი. გიშველი ჯიხვის ზიდვასა. წილს კი არ მოგთხოვ იცოდე თავს არ ვაკადრებ ამასა. რა გინდა ბედმა მიმტყუნოს, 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 რა გინდვარა მამკბინოსა, რა გინდვარა მამკბინოსა, რა გინდვარა მამკბინოსა, რა გინდვარა მამკბინოსა, შამღერნებ ერთხელად რა კაცი ქვიანი მასა, რა კაცი ქვიანი მასა, რა კაცი ქვიანი მასა, რა კაცი ქვიანი მასა, ვინც ჯავრის ხდება ვირადა, ვინც ჯავრის ხდება ვირადა, ვინც ჯავრის ხდება ვირადა, აშეშა ხედე ქვეყანას, ხიდა გორიდა გორის პირასა ქვეყანას, შახედე ქვეყანას. წეღან რომ ჩალა დარგიჩნდა, ჰეიდა დაგიფასდება ძვირა. ილიცო და რთული. ვფიქრობ ყველაფერი ნახო. უღრმესი მადლობა. მადლობა უნდა გითხრათ, ძალიან არ მინდოდა რომ დამთავრებულიყო, მაგრამ სწორედ ამიტომ კვირას უნდა წავიდეთ სპექტაკლზე. სპექტაკლის სრული ვერსიის ნახვის შესაძლებლობა მაყურებელს უკვე აუცილებლად ექნება და არაერთხელ. არაერთ რაიონში. არაერთ რაიონში. კი ბატონო, რეკლამის დრო იმედის დილაში და სულ რამოდენიმე წუთში დავბრუნდებით ჩვენ ეთერში.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და ტრადიციული რუბრიკის დრო დგება იმედის დილაში. ლელა მებურიშვილი არც ამჯერად არ ღვევს ტრადიციას და ის თეატრს სტუმრობს კვლავ. სპექტაკლის დაწყებამდე რამოდენიმე წუთით ადრე რა ხდება კულისებში, რაზე ისაუბროს და როგორ ფუსფუსებენ იქ მსახიობები, ამას უკვე ჩვენ ლელასგან გავიგებთ. გამარჯობა. მოვედით მარჯანიშვილის თეატრში. ვნახოთ დღეს რა სპექტაკლი აფიშაზე. სიყვარულის სუბლიმაცია. პრემიერა. მოდი ვნახოთ რა ხდება თეატრში. გავიგოთ რა ხდება სცენაზე. დეკორაცია უკვე დადგმულია. სიცი. პრემიერა, მესამე სპექტაკლია. ყველა ღელავს, ყველა ნერვიულობს, ალბათ თქვენ კიდე არ გაგნელებიათ ის ხოლმე? აღარ უკვე იმდენად, იმიტომ რომ შედგა სპექტაკლი, მაყურებელმა მართლა კარგად მიიღო და აი პიესის არჩევის დროს რა მითამაშა ყველაზე დიდი როლი? მე მიყვარს, როდესაც ძალიან სერიოზულ თემაზე ვლაპარაკობ ოდნავ ღიმილით. როგორც ვიცი, ძალიან გიყვარს მუსიკის მოძებნად შენ თვითონ თავი. ყოველთვის მე ვეძებ ჩემი სპექტაკლისთვის მუსიკას. ჩვენს მხატვარზეც რა გითხრა? გვყავს ორი მხატვარი სპექტაკლში, სცენოგრაფია ეკუთვნის ლევან წულაძეს. ჭოლა როგორც მხატვარი ხო? აი სპექტაკლიდან სპექტაკლამდე საოცრად დაიხვეწა. ეხლა ჩვენ იმდენი წელია უკვე ასე თანამშრომლობთ, რასაც ქვია, ის ყოველთვის ჩემ გვერდზე დგას. ბატონო ლევან, ალბათ ბევრმა არ იცის, რომ თქვენ რეჟისორების გარდა უკვე დიდი ხანია დაკავებული ხართ სცენოგრაფიით და ძალიან ბევრი სპექტაკლი თქვენი გაფორმებულია. ვერ ვიტყვი რომ ახლა ეს მას წვითავ ვარსკვლავებს. თუმცა მაგ პრემია მიღებული როგორც მხატვარს. მასე კი არ არის საქმე. დაიწყო ეს ჩვეულებრივი დირექციის ჟმოტობით. იმიტომ რომ ზოგადად გვიჭირდა და მხატვრის მოწვევა მე გავაკეთებ თქო უთხარი ჩემ სპექტაკლზე. ვხვდით რომ კარგად გამოვიდა? ამას გარდა არის კიდევ ჩემი გამოცდილება ავეჯის სახლებთან ურთიერთოდ რამოდენიმე რეჟისორმა თქვა გამფორმე სპექტაკლი რაც სიამაყით მივიღე და ციცინო მათ შორის და მე მგონი ძალიან სიმპათიური სპექტაკლი გამოვიდა მიუხედავად იმისა რომ სულ სამი პერსონაჟია ესეთი საკმაოდ დიდი სივრცე ავითვისეთა და ყველა ფუსფუსებს მუშაობს, ნინო რეკვიზიტში გვეხმარება რომ ყველაფერი სპექტაკლის განმავლობაში იყოს სად ვიღაცა განათებას ასწორებს, ვიღაცა ალაგებს და მე მინდა შევიხედოთ აქეთ სადაც არიან ბიჭები, რომლებიც დილიდან საყამომდე ფუტკრებივით ფუსფუსებენ და მუშაობენ. ყველაზე მეტი დრო რომელი სპექტაკლის დალაგება სჭირდება? დეკამერონი. დეკამერონი? ყველაზე მარტივი? ყველაზე მარტივი არტხელოვნება. ყველას უყვარს არტხელოვნება, ნაკლები დეკორაციაა, ხო? აფიში რო არის გვიხარია. კოსტიუმების მხატვარი არის ჩემი ოლიკო ბერაძე, უნიჭიერესი ადამიანი. ვთვლი რომ მართლა ძალიან საინტერესო კოსტიუმები შეიქმნა. ოლიკო, მართლა გულწრფელად ვამბობ, არ ყოფილა შეფასება პრემიერის შემდეგ, რომ ყველას არ აღენიშნა განსაკუთრებით დიდი მოწონება კოსტიუმების. მგონი ძალიან ლამაზი გამოვიდა, ესე ამბობენ. ყოველ შემთხვევაში მეც რაღაც მშვიდა თუ არ. ზოგადად როგორია ხოლმე მსახიობებთან მუშაობა? ძალიან ხშირად ისინი პრეტენზიულები არიან. რაღაც დათმობებზე მე მივდივარ, იმიტომ რომ თვლი რომ კი, მე ვქმნი კოსტიუმს, მაგრამ მან უნდა მოირგოს, ხო? თქვენ უნდა მოირგოთ. ამიტომ ამასაც ვითვალისწინებ. თემო, დღეს კიდევ პრემიერა, მესამე რითია ეს სპექტაკლი და ეს როლი განსხვავებული სხვა შენი ნამუშევრებისგან. შენთვის დადებითია ეს პერსონაჟი თუ უარყოფითი? მამაძაღლია. გამართლება ხანდახან მიფიქრია, მოდი რაღაც ის გამართლება, ნუ რა გამართლება უნდა ქონდეს, ხო პრინციპში არანაირი გამართლება არ აქვს მაგას, მაგრამ საბოლოო ჯამში რაღაცა იცვლება მასში? არაფერი. მოსვეს თავის ადგილზე. არ ვიცი. მე გასაყოთ ახალაკაც როგორ მოხიბოთ ხალი. შენ პერსონაჟზე მომიტანე. ჩემი პერსონაჟი არის ახალგაზრდა, არაჩვეულებრივი, საყვარელი და თავარია ნიჭიერი. არ არის თავხედი, მაგრამ ცხოვრებაში უდგება ისეთი მომენტები, რომ რაღაცებს უნდა ასე ვთქვათ გადააბიჯოს. თავის
ასე ვთქვათ, ნიჭს და ავტორობას გაცვლის წარმატებაზე და თვითონ გადადის, ასე ვთქვათ, კულისებში და კულისებიდან ტკბება ამ თავისი პიესების წარმატებით. მეთვის აგებდეთ სულებას რა გავწევ? ჩემი მომზადების დროს და დაგაბიგეთ რომ მე თავად სამაშობ სპექტაკლზე უნდა ჩავიწოდოთ მე მას გავშედოთ წავედით. პირველად მიკროფონით და კამერებით ჩემ სპექტაკლზე ძალიან ნერვიულობ. დღეს თამაშობ ძალიან საინტერესო პერსონაჟს, რომელიც შინაგანად ძალიან რომანტიულია, მაგრამ ცდილობს რომ თავისი რომანტიულობა და ისეთი მგრძნობიარე ადამიანობა დამალოს ცოტა უხეში, ცინიკური ხასიათით და მე არ მგავს და აქედან გამომდინარე ჩემთვის ძალიან საინტერესო ამ პერსონაჟს თამაში და თავში ისეთი ხალხი არა როგორც ერთოთი ქეთო არის ადამიანი რომელიც არ ვიცი მე 10 წელი ამ თეატრში ვარ და 10 წლის განმავლობაში საოცრად გვეხმარება ქეთო რამდენი წელია რაც ამ თეატრში ხარ 31 წელია ამ თეატრში და ეხმარება მსახიობ ქალებს პრეტენზიულ ადამიანებს რომ იყვნენ ლამაზები მოწესრიგებულები აი ეხლა მოვრჩებით მის დავარსმელს და ქეთო მომარგებს ჩემ ლამაზ კოსტიუმს იმიტომ რომ ძნელია ხშირად ამ დიდი კოსტიუმების ჩაცმა მადლობა ქეთო შენ არა ჩემო კარგი აი მარინა მეხმარება მეებს მიკეთებს მარინა შენც დიდი მადლობა და ყველა ადამიანს რომელიც მუშაობს ამ თეატრში და სცენის მიღმა ძალიან ბევრ შრომობს არანაკლებად მსახიობებზე სულ რამდენიმე წუთი დარჩა სპექტაკლის დაწყებამდე ჩავიცოდნა კოსტიუმი და გავიდეთ მაყურებლის წინაშე იმედის დილა ნელ-ნელა თავის ლოგიკურ დასასრულს უახლოვდება, მაგრამ მანამდე წინ გვაქვს ქრონიკა. ნაცადილა მშვიდობისა კიდევ ერთხელ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მოკლედ დღის მნიშვნელოვანი სიახლეების შესახებ, რასაც ვრცლად ვისაუბრებთ ზუსტად 11 საათზე. კორცხელის ინციდენტში მონაწილე 6 პირს ხულიგნობის მუხლით გაასამართლებენ. ბრალის წარდგენის შესახებ ოფიციალურ ინფორმაციას შინაგან საქმეთა სამინისტრო ავრცელებს. ჩხუბის მონაწილე 5 პირს დანაშაულის ჯგუფურად ჩადენაში ედება ბრალი. დამნაშავე ცნობის შემთხვევაში მათ 2-დან 5 წლამდე პატიმრობა ან ჯარიმა შეეფარდებათ. ერთ-ერთი ბრალდებულის მუხლი შედარებით მძიმეა, რაც თავისუფლების 4-დან 7 წლამდე აღკვეთას ითვალისწინებს. ადვოკატის ინფორმაციით ბრალდებულები დანაშაულს არ აღიარებენ. ბრალის წარდგენამდე კორცხელის ინციდენტთან დაკავშირებით სამართალდამცავი ორგანოები პრეზიდენტმა გააკრიტიკა, როგორც გიორგი მარგველაშვილმა ტელეკომპანია აჭარის ეთერში განაცხადა, ძალადობრივ ქმედებაზე დროული და სამაგალითო რეაგირება იყო საჭირო. პრეზიდენტს ეჭვი აქვს, რომ კოალიციაში არის გარკვეული მოძალბიჭო დაჯგუფება, რომელმაც წარმატებით გადმოიბარა ნაციონალური მოძრაობისგან ზონდერული პოლიტიკა. მისი თქმით, ეს დაჯგუფება წარსულში ნაცად ძალადობრივ მეთოდებს გვთავაზობს. გორის მუნიციპალიტეტის სოფელ ქერეში 65 წლის აკაკი მისირელს ეძებენ. ის საძოვრიდან წყლის მოსატანად ოკუპირებული ტერიტორიის სიახლოვეს მდებარე წყაროსთან გადავიდა და მას მერე აღარავის უნახავს. ცხინვალიდან ოჯახის წევრებს ჯერ არავინ დაკავშირებია. თუმცა ახლობლები ვარაუდობენ, რომ ის საოკუპაციო ძალების წარმომადგენლებმა გაიტაცეს. მისირელის საბუთები პოლიციას უკვე გადაეცა. საგარეო საქმეთა მინისტრი ოფიციალური ვიზიტით ავსტრიაში იმყოფება. ვენაში მიხეილ ჯანელიძე შეხვედრებს ავსტრიელ კოლეგასთან და ეუთოს გენერალურ მდივანთან გამართავს. ასევე მონაწილეობას მიიღებს ეუთოს მუდმივი საბჭოს ხტომის მუშაობაში. მიხეილ ჯანელიძემ უკვე გამართა შეხვედრები ვენის დიპლომატიურ აკადემიაში და უსაფრთხოების პოლიტიკის ავსტრიის ინსტიტუტში. აკადემიაში გამოსვლისას აღინიშნა ევროინტეგრაციის მიმართულებით მიღწეული შედეგები და ვიზა ლიბერალიზაციის მნიშვნელობა. ასევე საქართველოს მნიშვნელობა რეგიონის უსაფრთხოების მხრივ. ხაზი გაესვა ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ ვითარებას და რუსეთის მცოცავი ოკუპაციის ფაქტებს. წამებისა და არაადამიანური მოპყრობის წარსულში არსებულ პრაქტიკაზე ანგარიშს წარადგენს დღეს პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტი. დოკუმენტი კომიტეტთან არსებული სამუშაო ჯგუფის მიერ არის მომზადებული. ეკაბესელიას თქმით, ანგარიშის ფარგლებში ასევე მომზადდა რეკომენდაციები, რაც ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით ახალ გარანტიებს შექმნის. საპარლამენტო განხილვების შემდეგ დოკუმენტაციები გამოსაძიებლად პროკურატურას გადაეცემა. ანგარიშის პრეზენტაციას პრემიერ-მინისტრიც დაესწრება.
საკონსტიტუციო სასამართლოს შესახებ კანონში შეტანილ ცვლილებებზე პრეზიდენტის ვეტოს დეპუტატები რიგარეშე პლენარულ სხდომაზე განიხილავენ. მართლ გუნდში აცხადებენ, რომ ხელისუფლების წარმომადგენლებმა გარკვეულ შეთანხმებას მიაღწიეს და ვეტოს მხარს დაუჭერენ. გია ვოლსკის თქმით, საკონსტიტუციო სასამართლოს შესახებ კანონში ყველა მხარის ინტერესები და შენიშვნები იქნება გათვალისწინებული. ასევე სხდომებზე დეპუტატები საარჩევნო კოდექსში შესატან ცვლილებებზე და ეგრეთ წოდებულ გერმანულ მოდელზე იმსჯელებენ. როგორც ცნობილია, რესპუბლიკელების ინიციატივას მხარს არ დაუჭერს ქართული ოცნება. რიგარეშე სხდომები პარლამენტში კვირის ბოლოს გაიმართება. უცხოეთის სიახლეები. ანკარასა და მოსკოვს შორის ურთიერთობა იძაბება თურქული მხარის გადაწყვეტილებით რუსულ სატვირთო მანქანებს ქვეყნის ტერიტორიაზე შესასვლელად ვიზების დასჭირდებათ. როგორც ოფიციალური ანკარა განმარტავს, თურქეთი რუსეთს შეზღუდვებს ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში არ უწესებდა, მაგრამ მას შემდეგ, რაც მოსკოვმა თურქული საქონლისთვის სასაზღვრო კონტროლი გაამკაცრა, თურქული მხარე იძულებული გახდა რუსეთისთვის ადეკვატური პასუხი გაეცა. რუსეთმა თურქეთს სავიზო რეჟიმი 1 იანვრიდან დაუწესა. ეს მას შემდეგ მოხდა, რაც თურქებმა რუსული მოიერიშე თვითმფრინავი საჰაერო სივრცის დარღვევის გამო ჩამოაგდეს. კატასტროფამდე ერთი დღით ადრე ეგვიპტურმა თვითმფრინავმა სამი ავარიული დაშვება განახორციელა. ამის შესახებ ტელეკომპანია ფრანს 3 იტყობინება. გავრცელებული ინფორმაციით ტექნიკური გაუმართავობის გამო პილოტები იძულებულნი გახდნენ ექსტრემალური დაშვება სამჯერ განახორციელებინათ. თვითმფრინავს ტექნიკური შემოწმება რამდენჯერმე ჩაუტარდა, თუმცა ტექნიკოსებმა საგანგაშო ვერაფერი აღმოაჩინეს. Airbus 320-მა კატასტროფა საბერძნეთის საჰაერო სივრცეში შესვლიდან 20 წუთში განიცადა. ლაინერის ბორტზე 66 ადამიანი იმყოფებოდა. მაშულებად თვითმფრინავის შავი ყუთი ამ დრომდე ვერ იპოვეს. დაკვალ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროში დღეს პოლიციელის პროფესიული დღე აღინიშნება. საზეიმო ღონისძიებას პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი, საქართველოს მთავრობისა და პარლამენტის წევრები, დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები. ასევე სპეციალურად ამ დღისთვის მოწვეული სტუმრები ლიტვის, მოლდოვისა და ბელორუსის შინაგან საქმეთა მინისტრები და სხვა ქვეყნების ოფიციალური პირები დაესწრებიან. ღონისძიებას მისასალმებელი სიტყვით გახსნის შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი მღებრიშვილი. სამართალდამცველებს პროფესიულ დღეს საქართველოს პრემიერ-მინისტრი მიულოცავს. საზეიმო ღონისძიება 11 საათზე დაიწყება. ასეთი იყო ამ დროისთვის განვითარებული მნიშვნელოვანი სიახლეები. ქრონიკა პირდაპირ ეთერში ზუსტად 11 საათზე დაბრუნდება. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა ნუცა შენს და დავამშვიდობოთ ჩვენს ტელემაყურებელს. იმედის დილა ხვალ დაბრუნდება, იმედის დილის გოგონებთან ერთად, იმედის დილის ანგელოზებთან ერთად. ბიჭები კი დავისვენებთ ორშაბათამდე და სამშაბათამდე. გემშვიდობებით და ხვალ შევხვდებით უკვე პირდაპირ ეთერში. წარმატებული დღე ყველას.